აღმოსავლეთ ბელგიაში ხეებსა და ელექტრონულ სადენებს მიღმა მიწისქვეშა კამარაში ჩასმული 12 ფუთის სიგრძის მქონე მეტალის ლილვით ცილინდრის სამსჯავროს დღეს ელოდება. შეერთებული შტატების მოძველებული ატომური იარაღი 21 საუკუნეში ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის განხილვის საგანი გახდა. ნატოს წევრები ამ საკითხს ბრიუსელში ახალი მისიის გეგმასთან ერთად განიხილავენ. ახალი გეგმა, რომელიც პირველად ტერორიზმთან და მეკობრეების წინააღმდეგ ბრძოლასთან ერთად ავღანეთის ომის საკითხსაც მოიცავს, შეერთებული შტატების ყოფილმა სახელმწიფო მდივანმა მადლენ ოლბრაიტმა წარმოადგინა. გეგმის საბოლოო ვერსია ნოემბერში გამართულ სამიზე დამტკიცდება. ატომური იარაღიდან 200 ევროპაში 6 საჰაერო ბაზაზეა წარმოდგენილი. მთავარი შეკითხვა, რაც იარაღთან დაკავშირებით გაჩნდა, არა მათი ევროპაში ყოფნის ხანგრძლივობას, არამედ მათ უსაფრთხოებას შეეხება. ერთ-ერთი ასეთი სამიზნე სწორედ ბრიუსელის ჩრდილოეთ ნაწილში მდებარე საჰაერო ბაზაა. შეერთებული შტატების საჰაერო ინსპექციის თანამშრომლები 6-ივე ბაზაზე უსაფრთხოების ზომების არარსებობაზე საუბრობენ. დაახლოებით 3 წლის წინ ანტიატომური შეიარაღების აქტივისტებმა შიდა ბუნკერებამდე 1 კილომეტრის სიღრმეზე შეაღწიეს. ადგილობრივი მოსახლეობა იარაღის ქვეყნიდან გატანას ითხოვს. Problema არის ის, რომ ატომური იარაღის ირგვლივ არსებული ბიუროკრატიული ინერცია არასაიმედო გარემოს ქმნის. ჩვენ ხედავთ, რომ არანაირი თანხა არ იხარჯება უსაფრთხოების ზომების დასაცავად. ნატოს წევრი ქვეყნებიდან ბელგია, ნიდერლანდები და გერმანია ის ქვეყნებია, რომლებიც იტალიასა და თურქეთთან ერთად ცივი ომის ნარჩენებს ინახავენ. პირველად ამ საკითხზე მსჯელობა ნატოს წევრებმა გასულ თვეში ტალინში საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე განიხილეს. ტალინში შეხვედრაზე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონმა აღნიშნა, რომ შეერთებული შტატების იარაღის შემცირება ევროპაში რუსეთის ატომური იარაღის შემცირების პარალელურად უნდა მოხდეს. სტრატეგიული შეიარაღების შემცირების შესახებ ხელშეკრულებას შეერთებულმა შტატებმა და რუსეთმა ხელი ჯერ კიდევ 8 აპრილს მოაწერეს. 2003 წელს ბელგიაში განთავსებულ ბაზაზე ალ-ქაიდას ტუნისელმა წევრმა აფეთქების მოწყობა სცადა. ამ ფაქტმა ნათელი გახადა, რომ სამხედრო ბაზები ტერორისტების ერთ-ერთი მთავარი სამიზნე იყო. უსაფრთხოების ზომების დაუცველობაზე მიუთითებს ბელგიაში ანტიატომური შეიარაღების აქტივისტების ქმედებაც, რომელთაც 2010 წლის იანვარში ბაზის შიდა ტერიტორიაზე შეღწევა მოახერხეს.